პიროვნება ჩამოყალიბებული პიროვნება ქიმაძე. ვაუც ახლა ნახოთ ცხოვრება გვაჩვენებს. ეტაპობრივად მივდივართ წინწინში. გაჩერებული არა ვარ. პირებები როა ყველგან აღმშენებლობა და პერსპექტიული მომავალი. მეტი ხერც არ ჩვენებზე. რა თქმა უნდა, თითოეული ხმა ფასია. ძალიან ახლოს არ ვიცნობ, მაგრამ ვიცნობით, ვიცნობ. ცოტა წაგვენათესავი. კი, იყო მოსული ბატონი ქიმაძე. ჩვენთან მეორე არ ყოფილა. მეორე მარეხი რაღაცა გვარია, ეცეთ დათუნაშვილი. ის არ ყოფილა. Ну, ყველა პირდება ახლა თავის იმას, რომ მიცე ხმაი, ყველა რაღაცას პირდება და ახლა რო გითხრა, რომ კონკრეტული რამე არის ჯერჯერობით შანსი თუ მიცემ გააკეთებს. კარგად ვიცნობ ჩვენ კანდიდატებს, ვინც რაიონში არიან, ერთ ჩვენი სოფლელი, ერთი მეზობელი, ერთ საკრებულოს ისინი არიან. და ოცნები და ვინც გადის ახლა გოჩა ქიმაძეს, კარგად ვიცნობ ჩვენი მეზობელი სოფლიდან და ყველაფერი აქვს. დაპირებები, კარგი დაპირებები აქვს. ყველაფერი და წყალს გავაკეთებ თუ აუცილებლად, წყალი არ გვაქვს სოფელში, წყალს გავაკეთებ და აუცილებლად თუ კაი რაღაცებს გვპირდებიან, მაგრამ რა ვინახოთ. ძალიან კარგად ვიცნობ მაჟორიტარსაც და კანდიდატსაც. ძალიან კარგი პიროვნებები არიან. იმედი გვაქვს რომ გავლიან ალბათ. გაგვიმართლებენ რა. გაგვიმართლებენ, ხო, არქემას. გასვლაზე არა საუბარი. კი, იყვნენ მოსული, პირადად გოჩა იყო ქიმაძე რა. ბევრ ამეს დაგვპირდნენ და ვნახოთ. სარწყავი წყალი არა გვაქვს სოფელს. იმას გაგიკეთებ არა გვაქვს სხვა სოფელში და გაგიკეთებთო, სასმელი წყალი არა გვაქვს, იმასაც გაგიკეთებთო და ნახოთ იმედია რომ გაგვიკეთებს ალბათ. რა ვიცი, ადრეც იყო ჩვენი დეპუტატი, მაგრამ რაღაც ხელშემსვლელი პირობები ქონდა და ეხლა პირობას გვაძლევს რომ იმუშავებს და რა თქმა უნდა უჭერთ მხარს. სანამ ვართ იქნებით, მისცემთ 2 ოქტომბერს იქნება თუ როდიკა მისცემთ მას. ყველა აგერ ვინც ვარ ჩვენ მოხუცები ძივართ. საქმე არ გვაკეთებინებენ, აქ ბირჟაზე ვძივართ. დაპირებით არაფერიც არა, რომ ოღონდაო ხმა მიაციტო და მერე რაც არის იქ მოხდებაო. რავი გახო, რა მოხდება, რა არა. როგორ არის მერათი ყრის ქიმაძე და აგერ დათიაშვილი და ადგილობრივი დეპუტატი რა კეთილდღეობას გვპირდებიან და ნახოთ რა იქნება. აგვაშენებენ ვინც მოა. ვინ არ არის გამკეთებელი? არაფერი, რა. რომელმა 30 წელი რამე გამიკეთეს, ომის ვეტერანი ვარ 22 ლარი ვარ. ვინმე მომიმატა?